გამარჯობათ, ჩემო გამომწერებო და არხესტუმრებო. ეს არის ვიდეო სექტემბრის ტარო პროგნოზი. როგორც სექტემბერს შეეფერება, ცოტა ხმაური შეიძლება შემოგესმათ ჩემი ვიდეოდან. ბავშვები ეზოში ფეხბურთს თამაშობენ და ცოტა ასე ვთქვათ, მხიარული ჩაწერა გამოვა ამ ვიდეოსი. იქნება ორი ვარიანტი, როგორც ყოველთვის. პირველი ვარიანტი, მეორე ვარიანტი. დავხმაროთ მინერალები არჩევანისთვის. ციტრინი პირველი ვარიანტი, აგატი მეორე ვარიანტი. მეორე ვარიანტი დროებით გადავდოთ და დავიწყოთ პირველი ვარიანტი. მინც აირჩიეთ. რა საკვირველია, ტაიმკოდს მივათითებ პირველი კომენტარის სახით. ზოგადი ტენდენციები რა მოგელოდებათ სექტემბრის თვეში? პირველი ვარიანტი, ესე იგი თქვენ შესაძლოა სამსახურში, შესაძლოა ვინც არ მუშაობთ რაღაც პირად ურთიერთობებში, დაგიდგეთ არჩევანი, როდესაც უნდა გადაწყვიტოთ წასვლა თქვენ. ამდაგვარია წამყვანი ტენდენცია სექტემბრის თქვენთვის, როდესაც ფიქრობთ, რომ თქვენ უნდა გამოხვიდეთ ურთიერთობიდან. რა იგულისხმება ამაში? ნახოთ, დავაკონკრეტოთ. ანუ რაღაცაზე უნდა თქვათ უარი. რა იგულისხმება? დიახ, რაღაცა, რასაც უკვე დიდი ხანია ელოდებით. ხართ ილუზიებში, რაღაც გეგმებში. აი, ეს უნდა აღკვეთოთ რაღაცნაირად თქვენთვის, ეს უნდა დაასრულოთ. კარგით, ნახოთ კიდევ სექტემბრის თვეში რა მოგელოდებათ ფინანსურ სფეროში. ო, არაჩვეულებრივი არკანია მოგივიდათ ფინანსურ სფეროში. ნახოთ კიდევ. ესე იგი, სექტემბრის თვეში თქვენ თქვენი მიზნისთვის ბრძოლობთ, აქტიურ კონკურენციაში ებმებით, იღებთ სწორ გადაწყვეტილებას და ფინანსებში ყველაფერი არის შესანიშნავად. თუმცა ამ ყველაფრის შესანარჩუნებლად თქვენ გიწევთ რაღაც აქტიურობა. სხვა ხალხთან ერთად ეს შეიძლება იყოს როგორც კონკურენცია, ასევე აზრთა სხვადასხვაობა რაღაც კუთხით. ოღონდ აქ თქვენ მკვეთრად გაქვთ თქვენი საკუთარი აზრი ჩამოყალიბებული, ზუსტად იცით რა გსურთ და როგორ განახორციელოთ ეს. სამსახურში გელოდებათ აქტიურობა, ფინანსური ზრდა, მაღალი ხელფასი და შესაძლოა, ასე ვთქვათ, ამ მოვლენებისაგან გამოწვეული შური თქვენი თანამშრომლების მხრიდან ან სხვა ხალხის მხრიდან, რომლებთანაც მოგიწევთ გამკლავება თქვენ. Ну, შენია. როდესაც სხვებს თქვენი შურთ, ეს ნიშნავს, რომ ეს იგი წარმატებას მიაღწიეთ. ნახოთ, რა მოგელოდებათ პირად ცხოვრებაში. სექტემბრის თვეში პირად ცხოვრებაში სასიყვარულო ურთიერთობა რა საკვირველია? ესე იგი, პირად ცხოვრებაში თქვენ მუშაობთ, ასე ვთქვათ, თქვენს პირად ცხოვრებაზე რუტინულად, სტაბილურად უკვე დიდი ხანია. რაღაცნაირად ერთი და იგივე რეჟიმში ხართ. შეიძლება იყოს მიწერ-მოწერა, SMS-ები, თუმცა
ართობებთ თქვენ, რა თქმა უნდა, ამ ურთიერთობას. ოღონდ რაღაც ცირკოს მოსაწყენივით გახთა. თუმცა სექტემბრის თვეში შეინიშნება უკვე განახლება, რაღაცნაირად აქტიურობა, ახალი იმპულსი, ფლირტი, უფრო სასიამოვნო ურთიერთობა, რაღაცნაირად უფრო სასიამოვნო გახდება თქვენი პირადი ცხოვრება თქვენთვის, უფრო აქტიური გახდება და უფრო რაღაცნაირად რომანტიული ასევე. აქტიური და თან ასეთი რომ აი აჟიტირებული რო ხართ, სასიამოვნოდ, აი რო არის გამონათქვამი რაღაც მეტაფორა, მუცლებში პეპლები დაფრინავე, აი რაღაც ამ სტილის გელოდებათ სექტემბრის თვეში. რა თქმა უნდა, ეს არის იმათზე, ვინც სიყვარულს ელოდება, ან ვისაც ყავს პარტნიორი, ან მეუღლე, ან შეყვარებული, ასე შემდეგ. ყველას არ ეხება რასაკვირველია, ხა შეიძლება 13 წლიდან დაუშვათ 70 წლამდე ადამიანი მიყურებდეს, ხო? ანუ თქვენს ასაკს თქვენ თვითონ მიასადაგეთ ჩემს მიერ თქმული. სექტემბრის თვეში პირად ცხოვრებაში მოგელოდებათ აქტიურობა და სასიამოვნო მოვლენები. ასევე სასიამოვნო მიწერ-მოწერა ახალგაზრდა სიმპათიურ ადამიანთან. და შემდეგ მოქმედება ამ ადამიანის მხრიდან. კარგით, რა უნდა იცოდეთ თქვენ ახლა იმისათვის, რომ სექტემბრის თვე თქვენ თვითონვე გახადოთ თქვენთვის უკეთესი? რა უნდა გააკეთოთ ახლა თქვენ ამისათვის? ნახოთ. არაჩვეულებრივი არკანები ამოგივიდათ. ესე იგი, სექტემბრის თვე რო იყოს თქვენთვის ისეთი, როგორც თქვენ გსურთ, თქვენ ახლა უნდა იყოთ ძალიან აქტიური. აი ძალიან აქტიურები უნდა იყოთ. სხვათაშორის 22 რიცხვამდე, ეხა 22 აგვისტომდე ნებისმიერი აქტიურობა არის იდეალური. ეს არის შეძენა რაიმე ისეთი სოლიდური ნივთის, ეს არის ადამიანთან ურთიერთობების დალაგება და გარკვევა თუ რა. მნიშვნელობა არ აქვს. ყველანაირი მოქმედება არის მიზანშეწონილი 22 რიცხვამდე და მიმართული უკეთესობისაკენ. რასაც განახორციელებთ. განვაგრძოთ ახლა, ესე იგი, რა უნდა გააკეთოთ? უნდა იყოთ აქტიური თქვენ. ესე იგი, თამამად უნდა წახვიდეთ იმაზე, რაც გსურთ და მოიპოვოთ, ასე ვთქვათ. თქვენ ყველანაირი მონაცემები გაქვთ ამისი. თქვენ გაქვთ ქარიზმა, თქვენ გაქვთ ინტელექტი, თქვენ გაქვთ გარეგნობა, თქვენ გაქვთ ენერგია, ენერგოსტიმული გაქვთ ახლა რაღაცნაირად აწეული ძალიან. ენერგიას გრძნობთ თქვენში. იმოქმედეთ თქვენი ენერგიის მიხედვით. აი, ანუ გულით. რასაც გული გთხოვთ, ეხლა განხორციელით აუცილებლად. თუმცა გონებაც ჩართეთ. რასაკვირველია, აქ ამოგდით თქვენ უმაღლესი არკანი, პირველი არკანი მაგი, რაც იმაზე მეტყოლებს, რომ თქვენი ჯგუფის ხარჯზე თქვენ რაღაცა შეიძლება ცოტა მახინაციების საშუალებით რაღაც წინასწარ დაგეგმოთ, ასე ვთქვათ. ახლა სექტემბრის თვისთვის და განახორციელოთ ძალიან დიდი წარმატებით. რასაც ახლა დაგეგმავთ თქვენ და რისკენაც ნაბიჯებს გადადგამთ, ასე ვთქვათ, იმოქმედებთ, ყველაფერში გარანტირებული გაქვთ წარმატება. განსაკუთრებით ეს ეხება მამაკაცების სფეროს, ვინც მანდილოსნები მეყურებთ ახლა. მამაკაცთან მიმართებაში მანიპულაციები იქნება ახლა შესანიშნავი თქვენთვის. აფირმაციები, რაღაც მედიტაციები, თუნდაც რაღაცნაირად მამაკაცის გამოწვევა, აი სიტყვაზე რაღაც პროვოცირება რო გაუწიოთ თქვენ. ისე არა, რასაკვირველია, რომ ეხვეწოთ მამაკაცს, ნუ რაღაც ლამაზად ქალურად პროვოცირება რო გაუწიოთ. ვინც მამაკაცები მიყურებთ, თქვენთვის ნებისმიერი მოქმედება ეხლა არის ტრიუმფის და წარმატების მომდანი. შეგიძლიათ იმოქმედოთ თქვენი ჭკუის მიხედვით. რასაც ახლა თქვენ გაიფიქრებთ, აი იმ საკითხებზე, რაც თქვენ გადარდებთ და რასაც გეგმავთ, რომ ასე უნდა განვახორციელო,
ასე გავაკეთო, გააკეთეთ. წარმატება გაქვთ გარანტირებული. Ნებისმიერ საკითხში იქნება ეს სასიყვარულო სფერო, იქნება ეს მგზავრობა სადმე, ნებისმიერი რამე. ყველგან თქვენ სადაც იმოქმედებთ, სადაც მიხვალთ, ასევე თქვენი ჭკუის ხარჯეც, ზოგიერთი მამაკაცი ისეთ სამსახურშია შეიძლება ან ისეთ სიტუაციაშია, სადაც საჭიროა გონების გამოყენება, გონების მართვა. აქაც გარანტირებული გაქვთ წარმატება. აი ეს უნდა ისწოდეთ ახლა თქვენ, რომ სექტემბერში ასე ვთქვათ, მოვლენები დაлагდეს ისე, როგორც გსურთ თქვენ. კარგით. მაშინ ნახოთ რჩევა თქვენთვის ახლა. რას გვირჩევს? ასე ვთქვათ. კარტე. რას გირჩევთ თქვენ პირველ ვარიანტს? რჩევაში საჩვეულებრივი არკანები ამოგივიდეთ, აი შეხედეთ რა შესანიშნავია. ეს არის თასების სამიანი, მხიარულება, სამი ულამაზესი გოგონა, სხვადასხვა ფერის კაბებით. როგორ ერთობია, როგორ მხიარულებენ. სამი გოგონა, სამივე სხვადასხვა ფერის თმით. ეს არის რაღაც სრულყოფილება. შეგრძენით რა ლამაზი არკანია. უნდა გაერთოთ. შემდეგ პენტაკლების ტოსი. ეს არის აღმასვლის კარტი, წარმატების კარტი, ბარაქის, ხვავის, სურვილების ასრულების. და ეტლი, ტრიუმფი. რჩევაში ამოგივიდათ იმდენად არაჩვეულებრივი არკანები, რომ მომინდათ თქვენთვის მეჩვენებინა რაღაცნაირად. შეხედეთ რა სილამაზეა, რა დადებითი და რა პოზიტიური ენერგია მოდის ამ არკანებისგან. და ასე ვთქვათ, რჩევის სახით თქვენ გეგზავნით სამყარო პოზიტივს, ენერგიას. და რჩევა არის ასეთი: აიღეთ სამყაროსაგან ის, რასაც გაძლევთ, რაც თქვენ გეკუთვნით, გაერთეთ, ისიამოვნეთ, ასხივეთ პოზიტივი, მოდუნდით ცოტა. Ну, შეიძლება მოგიწიოთ რაღაც მხიარულებაზე წასვლა, შეიძლება რაიმე ფართი იყოს ან დაბადების დღე ან ასე შემდეგ. Ну, სექტემბერი ვიცით, რომ ღონისძიებებით დატვირთული თვე არის და ეს არც არის გასაკვირი ბევრი მოძრაობა შეიძლება მოგიწიოთ, ანუ მისვლა, მოსვლა სხვადასხვა ადგილებში, აქტიურობა. და ეს ლოგიკურიც არის, რადგან იხსნება უნივერსიტეტები, იხსნება სკოლები და ასე შემდეგ სექტემბრის თვეში. ან შეიძლება, ну, პრინციპში ესეც მარისია. ანუ რჩევაში გაქვთ, იყავით აქტიური, ისევ როგორც წეღან იყო ნათქვამი ჩვენს მიერ. იყავით აქტიური და თქვენ ტრიუმფი გაქვთ გარანტირებული. წარმატება გაქვთ გარანტირებული. კარიერული ზრდა, ამით მუშაობთ, გარანტირებული გაქვთ. საზოგადოებისაგან სიყვარული, საზოგადოებაში, სოციუმში ხართ ლაღად, ხართ აი ბედნიერად გრძნობთ თავს. და რჩევა არის ეს, რომ აი შეგრძენით ეს და შეირგეთ. აი სხვა სიტყვებით არ ვიცი როგორ თქვა, რატომ ხაც ესე წამომცდა თქმა. შეირგეთ, შეგრძენით თუ რამშვენიერია სამყარო და რამშვენიერი ხართ თქვენ. ეს არის რჩევა. რაღაცა მინდა კიდევ ვიკითხო თქვენთვის, ალბათ უამრავი კითხვა გაქვთ, უამრავი რაღაც გაინტერესებთ. ოღონდ რა თქმა უნდა, რაოდენობით ბევრნი ხართ ძალიან და ამიტომ ყველასთვის საინტერესო კითხვებს ერთ ვიდეოში ნამდვილად ვერ ჩავდებ. ამისთვის არსებობს პირადი ტარო კონსულტაცია. ეხლა მოვიფიქრებ, რა შეიძლება კიდევ დავსვა კითხვა თქვენთვის სექტემბრის თვეზე. ახლავე დავუშვათ, თუ ვინმე რაიმე ინვესტიციებას აპირებთ, ფულის დაბანდებას,
ბიზნესში, მკაცრავად, ბიზნესის სფეროში, ნახოთ თქვენთვისაც ამხრივად გელოდებათ ბიზნესის კუთხით. ესე იგი, ცოტა სახლაფორთო ამბავიან, იმიტომ რომ არის დამღლილი და არ არის ადვილი, ითხოვს ძალიან ბევრ ინტელექტს, ანუ ეს არის ზარები, მოლაპარაკებები, რაღაცა თქვენგან ყოველთვის საჭიროა ამხრივ რო ფხიზლად იყოთ და რაიმე არ გამოგეპაროთ, თუმცა წარმატება აქაც გარანტირებული გაქვთ. ეს არის იმპერატრიცა, ზუსტად რო ბიზნეს შეეხება და დიდ ფულს, დიდი ფულის შანსი გაქვთ, რომ იშოვოთ დიდი ფული ბიზნესით, ინვესტიციებით. თავიდან შეიძლება ცოტა გეზარებოდეთ, რადგან რაღაცა ცოტა გეზარება ცოტა რთულია, რაღაც არ გსურთ გგონიათ, რომ მე აი ძალიან დაიღლებით დამღლელი თემა. თუმცა თამამად გადადგეთ აქაც ნაბიჯი, გადაწყვიტეთ აუცილებლად, თქვენ აქაც გაქვთ წარმატება პირველ ვარიანტს, ვინც აპირებთ ინვესტირებას ფულის ბიზნესში. თუ მამაკაცი მიყურებთ, ესე იგი, რადგან იმპერატრიცა ამოვიდა, ამიტომ არ ფიქროთ, რომ თქვენ არ გეხებათ. თქვენთვისაც იგივე არის, ანუ დიდი წარმატება გელოდებათ, უფრო მეტად თქვენ ქალბატონის დახმარებით და ქალბატონის ჩარევით. და ნახოთ თავს როგორ იგრძნობთ თქვენ ენერგეტიკულად სექტემბრის თვეში. ესე იგი, დაღლილი ხართ ძალიან, როგორც ფიზიკურად, ასევე ემოციურად. ძალიან ბევრს ფიქრობთ, ფიქრების ღლით, და რაღაც მოქმედებები შეიძლება იყოს, სამუშაო ან სამსახური, რაღაც ამდაგვარი შესაძლებელია, თუმცა ფიქრებით ძალიან დიდ ენერგიას გაცლით. ამ ფიქრებს რა თქმა უნდა არ გავახმოვანებ, თუმცა სექტემბრისთვის მეორე ნახევარში, სავარაუდოდ უფრო, ან მესამე ნახევარში თავს იგრძნობთ შესანიშნავად. აქ არის ორიანი თასი, აქ დაგამშვიდებთ ადამიანი, რომელთანაც გაქვთ თქვენ სასიამოვნო საუბარი. ეს დაგამშვიდებთ და დაგავიწყდებათ თქვენი დაღლილობა, დაგავიწყდებათ თქვენი დარდები, დაგავიწყდებათ თქვენი ფიქრები, ეს ნეგატიური მოვლენები ყველაფერი დაგავიწყდებათ და პოზიტივი გამოანათებს უფრო თქვენში სიყვარულის ენერგიით, ანაჰატა ჩაკრის გახსნის ენერგიით. მათთვის, ვინც დაუშვათ მკურნალობს ახლა სექტემბრის თვეში, უეჭველი არის გამოჯამრთელება, თუმცა ამაზე ძალიან განიცდით და ძალიან ნერვიულობთ. და მათთვის, ვინც თქვათ ჯანმრთელობას არ ეხება, ჯანმრთელობის ხრო ყველაფერი კარგად არის და ისე ნერვიულობს რაღაცა მოვლენაზე, ყველაფერი დალაგდება, ყველაფერი იქნება ძალიან კარგად, თქვენ იქნებით ძალიან ბედნიერი, ძალიან ბედნიერი. ეს არის ორიანი თასი. აი დარწმუნდით, თქვენ თვითონ შეხედეთ ესე ძრალამაზი არკანია, რა შესანიშნავი ორი ადამიანი, როგორი სიყვარული თუცქერს ერთმანეთს, როგორი ფერებია არკანზე და რამხელა სიყვარულს ასხივებს ეს არკანი. ენერგეტიკულად თქვენ იქნებით ემოციური, სასიამოვნო, თუმცა რა თქმა უნდა სასიამოვნო კუთხით. კარგით, ამაზე დავასრულოთ ახლა ეს პირველი გაშლა და გადავიდეთ მეორე ვარიანტზე, ვინც აირჩიეთ ულამაზესი აგატი. არ ჩანს ახლა როგორ ლამაზია. რა გელოდებათ სექტემბრის თვეში თქვენ? მთავარი ტენდენციები. ესე იგი, მეორე ვარიანტის მთავარი ტენდენციები არის რა? თქვენ იცავთ თქვენს პრინციპებს, თქვენ თქვენს თავს იცავთ, რაღაცნაირად მყარად გახართ და გარშემო მყოფი ხალხისაგან რაღაცნაირად თავსიცავთ, იგერიებთ მათ, ანუ თავს კი არა, ნარგესმოთ. ეს არის
აზრები, თქვათ, თქვენი მისამართით მოდის სხვადასხვა აზრები. ერთი ადამიანი ერთ რაღაცას გეუბნებათ, მეორე, მეორე, მესამე, მესამე და ასე შემდეგ. თქვენ ამბობთ ერთს და არ გაინტერესებთ არავის აზრი. რადგან ეს პრინციპის საკითხია, რადგან ეს თავმოყარაობის საკითხია. აი რაღაც ამ სტილში ხართ თქვენ. ნახოთ ფინანსური კუთხით როგორ განვითარდება მოვლენები თქვენთვის სექტემბრის თვეში. ფინანსური კუთხით. ესე იგი, თქვენ რაღაცას იღებთ. რადგან ფინანსებზე ვიკითხეთ, ესე იგი ფინანსების შესახებ რაღაცას ელოდებით, ლოდინის რეჟიმში ხართ. თუმცა მზად ხართ ყველანაირად ამ მოვლენისთვის, ესე იგი ელოდებით რაღაცა უნდა მოვიდეს, შეიძლება. ან ვინმე უნდა მოვიდეს. თქვენს ფინანსებთან დაკავშირებით, ბიზნესთან დაკავშირებით. რადგან შეიძლება თქვენ გასაცემი გაქვთ ფინანსები, გასაცემი გაქვთ ფული. რაღაც ეხება ფულს, რასაკვირველია, რასაც ელოდებით. და ამასთან დაკავშირებით გაქვთ სურვილი სასრულება, რა თქმა უნდა, ოღონდ ცოტა მოგვიანებით შეიძლება, ნუ სექტემბრის თვეში კი, რა თქმა უნდა. ოღონდ ისე სწრაფად არა, როგორც თქვენ გსურთ. შეიძლება რაღაცა ფულს ელოდებით, რომ შეიძინოთ, აი რა, აი თქვათ ვიღაცას თქვენი ვალი აქვს, ელოდებით, რომ ის დაგებრუნებთ და შეიძენთ რაღაცა თქვათ მანქანას, სახლს, ან რამე ინვესტირებას გააკეთებთ. ეს აუცილებლად მოხდება თქვენ რაც გსურთ, ოღონდ ოდნავ მოგვიანებით. ფინანსურად კარგი თვე გაქვთ სექტემბერი, ნამდვილად ფული გაქვთ, შემოსავლები გაქვთ, ნამდვილად არ ურჩივით სიდუხჭირეს, ასე ვთქვათ, სექტემბრის თვეში. ნახოთ თქვენი პირადი ცხოვრება სექტემბრის თვეში, მეორე ვარიანტი. სიგი მეორე ვარიანტი რაღაც რთული სიტუაცია პირად ცხოვრებაში. რაღაც ცებიერებას აქვს ადგილი. თითი ილუზიები არის ამასთან დაკავშირებით. არი წინადადება, არი მიწერ-მოწერა, შეყვარებული მამაკაცი, რომელიც რაღაცას ნანობს, განიცდის. თუმცა თქვენ ქალბატონები ვინც მიყურებთ, ეს მამაკაცი მესაკუთრეა და ასე ვთქვა, თქვენს გაშვებას არ აპირებს. ანუ თავისად მიაჩნე ხართ, რაღაცას ძალიან ნანობს, ფიქრობს, როგორ გამოასწოროს სიტუაცია, როგორ მოაგვაროს სიტუაცია, შეიძლება რაღაცა მოგწეროთ თუ რაიმე გაჩუქოთ. აი ამაზე ფიქრობს. თუმცა ძალიან დიდ ილუზიებში, აი ძალიან დიდ ილუზიებში ადამიანი და აი თავისი ინტრიგების და რაღაც ესეთი ქმედების, რაც იწვევს გაუგებრობას, აი ასეთი ქმედებების გამო არის უფრო ილუზიებში. ესე იგი, რა ქილოდება თქვენ სექტემბრის თვეში პირად ცხოვრებაში? Ну, ეს არის სასიყვარულო ურთიერთობა. თუ მამაკაცი მიყურებთ, რაღაცას თქვენ განიცდით, ბევრს ფიქრობთ ძალიან. გეგმას ისახავთ, ასე ვთქვათ, რომ როგორ გამოხვიდეთ მშრალი წყლიდან რაღაცნაირად. თქვენ იცით, რომ ქალბატონი, ვისაც თქვენ ფიქრობთ, ისიც ფიქრობს თქვენზე. გელოდებათ. და არიცით, როგორ იმოქმედოთ მისე მისამართით.
თუმცა როგ სურთმოქმედება, ეს ზუსტად იცით მამაკაცებს და ქალბატონებს. აი მამაკაცი არის ესეთი, არ არის ადვილი პიროვნება, თუმცა უყვარხართ ამ ადამიანს, რაღაცას ნანობს, განიცდის, ოღონ ჯერჯერობით არ იცის როგორ იმოქმედოს და რა გააკეთოს. საკმარისია, მე მგონი ძალიან ბევრი ვილაპარაკე ამ თემაზე. დანარჩენი დავუშვათ, თუ კი რაიმე ვერ გაიგეთ, შეგიძლიათ ნახოთ სასიყვარულო ვიდეოები. თქვენთვის სასურველი დასათაურები დაარჩიეთ და აი შედარებით კონკრეტულად იქ ნახავთ პასუხებს თქვენს კითხვებზე სასიყვარულო ურთიერთობაზე. ესე იგი, აქ ფინანსები ვნახეთ, პირადი ცხოვრება ვნახეთ. ნახოთ ახლა რისი, რა უნდა იცოდეთ თქვენ ახლა, რა უნდა გააკეთოთ იმისათვის, რომ სექტემბრის თვე გქონდეთ უფრო მეტად წარმატებული. რა უნდა გააკეთოთ ამისათვის ახლა თქვენ? სრულად უნდა განთავისუფლდეთ ძველისაგან და დაიწყოთ ახალი ცხოვრება. სექტემბრის თვეს განახლებული, აი რას შევადა რო არ ვიცი როგორ განახლებული, დავუშვათ კომპიუტერს რო უკეთებთ ხოლმე განახლებას, ტელეფონს, აი ესე განახლებული უნდა შეხვდეთ სექტემბრის თვეს. ანუ რას ნიშნავს? წარსულში, თუნდაც სასიყვარულო ურთიერთობებში, ისე სხვადასხვა ხალხთან, სოციუმთან ურთიერთობებში, თუ ყურაიმე გაუგებრობები, რაიმე ესეთი რაც თქვენში იწვევდა აგრესიას, თქვენში იწვევდა ლოდინს და ასე შემდეგ, ეს ყველაფერი უნდა დაასრულოთ და დაიწყოთ სექტემბრის თვე ახალი ფურცლით. ანუ განახლებული უნდა შეგებოთ მას. ეს ასე რო განახორციელებთ, ანუ თქვენ ძველ ცხოვრების სტილს რო ჩამოიტოვებთ უკან, ეს ყველაფერი მოგიტანთ მხიარულებას, პოზიტივს, ახალ ენერგიებს, ახალ სასიამოვნო სტილზე და ახალ სასიამოვნო მოვლენებზე გადაეწყობით. სულ სხვაგვარად განვითარდება თქვენი ცხოვრების სცენარი, ვიდრე არის ახლა. დაასრულეთ ის გაუგებრობები, რაც არსებობს თქვენ ცხოვრებაში და რაც არსებობდა წარსულში. ესენი ყველაფერი დაასრულეთ და დატოვეთ აგვისტოს თვეს გაატანით. დაიწყეთ სექტემბერი განახლებულად, ოპტიმისტურად და მხიარულად. აი ეს უნდა გააკეთოთ თქვენ ახლა, რომ სექტემბრის თვე თქვენთვის იყოს უფრო მეტად წარმატებული. ანუ უნდა შეხვდეთ უფრო მსუბუქად, უფრო ლაღად, არავითარი ფიქრები, არავითარი გარკვევა რაღაც საკითხების, მსუბუქად. აი ცხოვრებას უნდა შეხედოთ რაღაცნაირად ნათელ ფერებში და ისე მოხდეს რაც მოსახდენია, იყოს რაც იქნება, დაუშვათ აი ესე, როცა ადამიანი არ დარდობ, არ ნერვიულობ და არ გეშინია, რაც მთავარია. კარგით, ნახოთ თქვენი მდგომარეობა ენერგეტიკულად, ანუ თავს როგორ გრძნობთ ენერგეტიკულად სექტემბრის თვეში. ო, შეიძლება რომ აღარ ამოვიღო ამის შემდეგ ენერგიაზე არკანი. ესე იგი, არ ვიცი, თქვენ ხართ ენერგიის წყარო, თქვენ ასხივებთ, აფრქვევთ ენერგიას, ძალიან ენერგიული ხართ სექტემბრის თვეში. და საერთოდ ზოგადად ადამიანიც პირველი არკანის ასეთი ამოვიდა. ესე იგი, თქვენ არასოდეს არ იხლებით, ისეთი ადამიანი ხართ. აი არ იხლებით, მუდმივად ხართ ენერგიაზე, მუდმივად ესე იგი განწყობა გაქვთ რაღაცნაირად. ანუ შუალედი თქვენთვის არ არსებობს, რაღაცა ზომიერება, სიდინჯე, ეს თქვენ არ გეხებათ, ეს თქვენთვის არ არის. თქვენ ხართ სულ ტემპერამენტიანი, სულ შემართებით, სულ
ხასიათზე ხართ დავშვათ, შესაძლოა ჭამის, საუბრის, წასვლის მეგობარმა რომ დაგირეკოთ, არასოდეს არ ეტყვით ალბათ, რომ იმეზარება, ხა ვერ წამოვალ, ეგრევე წახვალთ ახალთ ალბათ და რაღაც აი ძალიან ენერგიული ადამიანი ხართ, მზის ადამიანი ხართ. არ აქვს მნიშვნელობა რა ზოდიაქო ბრძანდებით. თუმცა აქ დიდი ალბათობით უმრავლესობა მინც ხართ, რა თქმა უნდა, ყველა არა, უმრავლესობა იქნება ლომები და მორიელები. უმრავლესობა. მაგრამ დანარჩენებიც, ეხა მეორე ვარიანტს ვინც უყურებთ, აი ამ ნიშნებში გეყოლებათ ან მთვარე, ან ასცენდენტი, ან უბრალოდ ხართ ძალიან, ძალიან ენერგიული ადამიანი. ანუ სექტემბრის თვეში შესანიშნავ ენერგიაზე ხართ და ენერგიულადაც გრძნობთ თავს, რაც არის ძალიან კარგი. ნახოთ რჩევა თქვენთვის მეორე ვარიანტი. როგორ უნდა მოიქცეთ, რომ სექტემბრის თვე იყოს თქვენთვის უკეთესი? ესე იგი, აქ ისევ სასიყვარულო ურთიერთობა ამოდის. Ну, უმეტესობა თქვენგანი ალბათ ამაზე ფიქრობს და ეს თემა არის თქვენთვის მნიშვნელოვანი. რჩევა არის ადამიანთან გამონახოთ საერთო ენა. არ გამოხატოთ აგრესია. ზედმეტი თქვენი მოქმედებებით არ დააფრთხოთ. ასევე ვინც ქალბატონები მიყურებთ. ესე იგი, თქვენ საჭიროა კონკრეტულად მოითხოვოთ ის, რაც გეკუთვნით ოფიციალურად. ეს ეხება ფულს, ეს ეხება პირად ურთიერთობას, რას ეხება მნიშვნელობა არ აქვს. მოითხოვეთ, რაც თქვენი აზრით თქვენ გეკუთვნით. აუცილებლად. არ იყოთ მსხვერპლის როლში. არ მოითმინოთ, ასე ვთქვათ, თავშოთ, რომ აი ხა მოვითმე და მერე აი მომეცემა რაღაც საშუალება ამისი აღების. არა. ახლავე მოითხოვეთ აგვისტოს თვეში ის, რაც კანონით თქვენ გეკუთვნით. დაუშვათ სასიყვარულო ურთიერთობაში რა უნდა მოითხოვოთ? ყურადღება. ფინანსურ საკითხში ფული, ხელფასი და ასე შემდეგ. ანუ რაც თქვენ გეკუთვნით კანონით. რადგან სასიყვარულო ურთიერთობაში ყავთ საყვარელი ადამიანი, ხო? კანონით გეკუთვნით, რომ ყავთ პარტნიორი, ეს იქნება შეყვარებული, ქმარი თუ ვინ, არ აქვს მნიშვნელობა. ის ყურადღებას უნდა გაქცევდეთ, გაფასებდეთ, ზრუნავდეს თქვენზე, თავს გაგრძნობინებდეთ მისთვის მნიშვნელოვან ადამიანად. ეს ყველაფერი გეკუთვნით. უნდა იყოთ მომთხოვნი ადამიანთან, ანუ გააგებინოთ რა გსურთ პარტნიორთან, როგორი ტიპის ურთიერთობები გსურთ. უნდა ჩამოუყალიბოთ და პირდაპირი ენით გააგებინოთ. არავითარი მანიპულაცია, არავითარი ნამიოკები გადატანით ინიშნულობით, აი რომ რაღაცას მე ვეტყვი და ის მიხვდება. არა, პირდაპირ. ვისთვისაც არ არის მნიშვნელოვანი პარტნიორული ურთიერთობები და ეს სასიყვარულო ურთიერთობები, რჩევა თქვენთვის არის რა? თუ გჭირდებათ რაიმეს გაფორმება, ასე ვთქვათ, გადაფორმება. ყველაფერი კარგად გათვალეთ, ყველაფერ საბუთში, ყველაფერში კარგად ჩაიხედეთ, გადაიკითხეთ, რომ შემდეგ რაიმე არ გაჭიანურდეს. ყველაფერს თვალი გადაავლეთ აბსოლუტურად. დავშვათ და შემდეგ მოაწერეთ ხელი, ხელით უნდა მოაწეროთ რამეზე. ან ნებართვა უნდა გასცეთ დავშვათ, ხო, ზოგიერთმა თქვენთაგანმა. ჯერ გადაამოწმეთ კარგად ყველაფერი და შემდეგ გაეცეთ ნებართვა. ასეთი არის რჩევა იმისათვის, რომ თქვენ იყოთ კმაყოფილები. იყავით აქტიური. არც ერთ ვარიანტში, ვინც არ უნდა მეყურებდეთ მეორე ვარიანტი, არ იყოთ მსხვერპლის რეჟიმში. ანუ როდესაც ადამიანი რაღაცის ხარჯზე რაღაცას ითმენს. ეს არ უნდა გააკეთოთ არც ერთ ვარიანტში. გადაწყვიტეთ და მოითხოვეთ, რაც კანონით თქვენ გეკუთვნით. საბუთები ყველაფერი გადაამოწმეთ.
და ადამიანებთან გამონახეთ საერთო ენა სამართლიანობის ხარჯზე. აი რაღაც ამდაგვარი არის რჩევა თქვენთვის მეორე ვარიანტისთვის. წარმატება გარანტირებული გაქვთ. არჩევებს რო გაითვალისწინებთ, შეხედეთ რა რა ჩვეულებრივი არკანი ამოგევიდა თქვენს კარტაზე. კარგით, გესურებთ წარმატებებს. როგორც პირად ცხოვრებაში, ასევე ბიზნესში, გესურებთ ჯანმრთელობას, რაც ჩვენს დროში ასე მნიშვნელოვანია. არ შეგეშინდეთ არაფრის, ყველაფერი იქნება შესანიშნავად. დიდი მადლობა.